თავი 21. დაინახა რახელმა, რომ შვილს ვერ უჩენდა იაკობს და შეშურდა თავისი დისა. უთხრა იაკობს: მომეცი შვილები, თორემ მოკვდები. განურისხდა რახელს იაკობი და უთხრა: ღმერთი ხომ არა ვარ, რომელიც მუცლის ნაყოფს გიბრკოლებს? თქვა ქალმა: აჰა ბალა, ჩემი მხევალი, შედი მასთან და შობოს ჩემს მუხლებზე, რათა შვილიერი გავხდე მისგან. მისცა ბალა თავისი მხევალი ცოლად და შევიდა მასთან იაკობი. დაორსულდა ბალა და უშვა იაკობს ვაჟი. მაშინ თქვა რახელმა: გამსაჯა ღმერთმა და კიდევ შეისმინა ჩემი და მომცა ვაჟი, ამიტომ უწოდა მას სახელად დანი. კიდევ დაორსულდა ბალა რახელის მხევალი და უშვა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა რახელმა: ღვთიური შებმით შევები ჩემს დას და დავჯავნე კიდეც. დაარქვა სახელად ვაჟს ნაფთალი. დაინახა ლიამ, რომ შეუწყდა შვილიერება. აიღო და მისცა ზილფა თავისი მხევალი იაკობს ცოლად. უშვა ზილფამ ლიას მხევალმა იაკობს ვაჟი. თქვა ლიამ: ჩემ და ბედად, და უწოდა ვაჟს სახელად გადი. უშვა ზილფამ ლიას მხევალმა იაკობს მეორე ვაჟი. თქვა ლიამ: ჩემ და ნეტარებად, რადგან ნეტარა ჩემ რაცხენ ქალები. უწოდა სახელად ვაჟს აშერი. გავიდა რეუბენი მკის დროს მინდორში და იპოვა მანდრაგორის ვაშლები. მოუტანა ლიას თავის დედას. უთხრა რახელმა ლიას: მიწილადე შენი შვილის მანდრაგორები. უთხრა ლიამ: არ გეყო ქმარი, რომ წამართვი, ახლა ჩემი შვილის მანდრაგორებსაც მართმენ? უთხრა რახელმა: კარგი, შენთან დაწვეს ამაღამ, ოღონდ მომეცი შენი შვილის მანდრაგორები. დაბრუნდა იაკობი საღამო ხანს მინდვრიდან, გამოეგება ლია და უთხრა: შემოდი ჩემთან, რადგან გამოგისყიდე ჩემი შვილის მანდრაგორები. დაწვა მასთან იმღამით იაკობი. უსმინა ღმერთმა ლიას, დაორსულდა ლია და უშვა იაკობს მეხუთე ვაჟი. თქვა ლიამ: ღმერთმა გადამიხადა სამაგიერო იაკობს, რომ ივეცი ცოლად ჩემი მხევალი. უწოდა სახელად ვაჟს ისაქარი. კიდევ დაორსულდა ლია და უშვა იაკობს მეექვსე ვაჟი. თქვა ლიამ: კეთილი ხვედრი მარგუნა ღმერთმა, ახლა კი შემიტკბობს ჩემი ქმარი, რადგან ექვსი ვაჟიშვილი გაუჩინე. უწოდა სახელად ვაჟს ზებულონი. მერე შვა ასული და უწოდა სახელად დინა. გაიხსენა ღმერთმა რახელი, უსმინა ღმერთმა მას და გაუხსნა საშო. დაორსულდა და შვა ვაჟი. თქვა ღმერთმა ამაშორა სირცხულს, უწოდა სახელად იოსები, რადგან თქვა: შემძენს უფალი მეორე ვაჟსაც. როცა რახელმა იოსები შვა, იაკობმა უთხრა ლაბანს: გამიშვით, წავალ ჩემს სამშობლოში, ჩემს ქვეყანაში. გამატანე ჩემი ცოლები და შვილები, რომელთა გულისთვის გემსახურებოდი, და წავალ, რადგან შენ თავად უწყი ჩემი სამსახური, როგორ გემსახურებოდი. თხრა ლაბანმა: ნეტავ მადლი ვპოვო შენს თვალში. მიმხვდარი ვარ შენს გამო, რომ მაკურთხა უფალმა. უთხრა: მითხარი, რას მოითხოვ გასამრჯელოდ და მოგცემ. უთხრა: შენ თავად უწყი, როგორ გემსახურებოდი და როგორი გახდა ჩემს ხელში შენი საქონელი, რადგან ჩემამდე ცოტა ყავდა და დიდძალი შეიქნა. გაკურთხა უფალმა ჩემი მოსვლით: ახლა როდის გავიზრუნო ჩემი სახლისათვის? უთხრა ლაბანმა: რა მოგცე? უთხრა იაკობმა: ნურაფერს მომცე, ოღონდ ეს საქმე გამიკეთე და მე კვლავ დამწყესავ და მოუვლი შენს ცხვარს. დღეს გავივლი შენს ფარაში, ცალკე გაიყვანე ყველა დაწინწკლული და ჭრელი პირუტყვი, ყველა შავი ცხვარი, ყველა ჭრელი და დაწინწკლული თხა. ეს იქნება ჩემი გასამრჯელო. ხვალ პასუხს გაქცემს ჩემს მაგივრად ჩემი სიმართლე, როცა გასამრჯელოს გასასტუმრებლად მოხვა. ყველა თხა, რომელიც არ იქნება დაწინწკლული და ჭრელი, ან ცხვარი შავი ფერისა, ნაკურდლად ჩამითვალე. თხა ლაბანმა: კეთილი, აგრე იყოს. ცალკე გაიყვანა იმ დღეს ლაბანმა ყველა ზოლიანი და ჭრელი ვაცი, ყველა დაწინწკლული და ჭრელი ნეზვი, ყველა პირუტყვი, რომელსაც თეთრიერია, ყველა შავი ცხვარი და თავის შვილებს ჩააბარა. დააგდო ლაბანმა სამი დღის სავალი თავისსა და იაკობ შორის და მწყესავდა იაკობი ლაბანის დანარჩენ ფარას. აიღო იაკობმა ალვისხის, ნუშისა და ნეკერჩხლის ნედლი ჯოხები, ალაგ-ალაგ გალოპრა, ისე რომ ჯოხებს თეთრი ზოლები დააჩნდა. ჩააწყო დაჭრელებული ჯოხები დასარწყლულებელ გეჯებში, სადაც მოდიოდა ფარა წყლის სასმელად და მოსვლისას ახურდებოდა ხოლმე. ახურდა ფარა ამ ჯოხებთან და მოიგო ფარამ ხატულები, დაწინწკლულები და ჭრელები.
გამოაცალკევებდა იაკობი ბატკნებს და აჭრელებული ჯოხებისკენ უზამდა პირს. მუქი ფერისას ყველას ლაბანის ფარაში სტოვებდა. თავისი პირუტყვი კი ცალკე ხავდა და არაჩერებდა ლაბანის ფარასთან. ჯანსაღი ფარის ახურებისას პირუტყვის თვალწინ ჩახკრიდა ხოლმე იაკობი გეჯებში ჯოხებს, რომ ჯოხებთან ახურებულიყვნენ. თუ ფარა სუსტი იყო, არ ყრიდა. ლაბან სუსტი რჩებოდა იაკობს ჯანსაღი. გამდიდრდა მეტისმეტად კაცი, შეეძინა დიდძალი ფარა, ყმაქალები და ყმები, აქლემები და სახედრები.